გასითხოთ. აი, არაფორმალური მართველობა შეგვიძლია. ვინ არის არაფორმალური? არაფორმალური მართველი ინგა გრიგოლია ხა. არაფორმალური მართველი ჩვენ ქვეყანას ყავს. მეკითხები. სამი არაფორმალური მართველი ყავს. მეკითხეთ ვინ არიან ეს არაფორმალური მართველი? ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, ეს არის ბიძინა ივანიშვილი და ეს არის ხშირ შემთხვევაში სოროსი. ანუ სამივეს მართველობაზე საერთოდ. მიშოვება არა, ვინ გინდა აი სანდრო ყველაზე მისაღები ადამიანი რომ იყოს სოფლიოში, ხომ? ისიც არ უნდა იყოს არაფორმალური მართველი, რადგან თვითონ მართველობა არის ამ შემთხვევაში სიმახინჯე და არა რომელიმე პიროვნება.